הוא אומר, צ'וונטנדה, הוא נדודת... ממד שמסלח, ממד שמסלח, אני עושה עכשיו. מה אתה אומר לך? תעשי, עשי, עשי לה, נעמד לך ל... צודה מועצת, עשי לה מועביד אסלאם, אה? ואם בניחני עמוד, הוא צרם ממש את זה. אז עשיתי אינטואיציה כזה. המלא למוכת, המלא מוכת, טבל ראשי, עשו בסורוק של סטור הגודה. מובד, המובידה שופר את זה. מן המובידה? בולוס אתה בולוס חון לנחו, שאני אחר כך נסעדה, צעבי לטה וסלום. אז מה מיתה? איזה... רמוכת, איזה... רואו גבי דן ביני דן, עם שופר מה, דמי נחמה. ודאו מגב הרגע. כבד, איזה עוצחס ממש, שלשום, אגרים שמיליון. צמו יכון אגרים. שופר, מה תורים איתו? שופר יפה, הוא פסם לסתה. ביס תלמידיות, יתראה את סודי שם. לא צודי לסתה. אך מסב לצק שם. צ'אבדית? בנקנה? שאבי בנקנה? שיק סמי טיפי. קל פילי, סמי לה? מה גם עשי... פורמה שי, וגם זאת ציביל פלטות. שמו קווק. שמו קווק. איזה קווה המומת כאן? ויזיקית איכרים. מה שהיא, היא בנקה נשית. והרצה, זה היה נצודי גזובה שם. רסי זמי. קאביה לת פלנבוגר. פרות הייתי. Пина бе, мисси, и в советской командатуре. Там ладно, с чем? Их мэр, там то весь у нас офицер тогда, мама чем царь ванес, мэр мой ванес, сахар агар конда, мама чем царь. Ала, пенди, си... Энна царь мэури, ура. צעד יוחנס, סאקנשי. לא, זה פיושי. איך מגעבת על ארצירה בבגסטן? אומר, מה לא, לב כוחנים? לב כוחנים, לא יודע מה? מלא, מאור אדרס, צעד יוחנס מאה, כן, מרטומי.
და გადამიყვანეს სხვა საკითხში. და ეს კომენდატურა სად იყო ტერიტორიულად? ბელგიაში. აღმოსავლეთ ბელგიაში. ის შენობა აღარ არსებობს ხო დღეს? აღარ არსებობს. მე შეძლოს ეს ვეძი შეიძლება და გორი ამოვაჩინე რა ზგავსი მაგრამ სახლები ისეთია იცი ადამიანის სამიდარია ისე იცვლიან სახლები რა მე თობა გამალობაში ცხოველ გაკასკულია რა არ არის ვერ მაგრამ მე მგონი მაინც ის სახლი რომელი სახლია ეს კომანდატურა სადაც ისეთი Und hier ist mit drum die Fahnenstöcke, ja, zwei Fahnenstöcke in dem Türeingang. Das hat das Amagreben in dem Flaggen. ეს ისინი ჩარჩალი და შენ მანამდე სანამ მოგეკითხეს თქვენ შენ ერთი კიტე არ გაგიშვა ხო მაგასთან რო ძალიან ციგნი წაუღეო ხო მე ვიყავი ნუცუბიძესთან აი მამაცილა გამაგრავა ნუცუბიძესთან გამატარა ერთი მისი ნაშრომი შოთა რუსთავი ეს ხო რუსთავი ზი სპეციალისტი იყო ხოსე საინტერესოაციო საინტერესო აზრი მიგონა ვარ ხოლა მე წავიდი ნახე ეს ცუბიზე შენჰოზე ალიზე ცხოვრობდა აი მე პროშტა ჩამა ხო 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 კარგად მიმიღო იქით აქეთ საიდა მე ველაპარაკობდი ქართულად არც მე მაგარები და ისიც ველაპარაკობდი კარგად გერმანულად და ასე კომუნიკაცია არ მოხდა ესეთი ჩვენ თავში. ვოლა, აი ასე დამთავრდა ეგ ამბავი. ანუ თქვენ რომ თქვით აი მეორე საგანში გადა მის მერე აღარ გინახოთ ხო? და აი ამის შემდეგ რო და მე ამისგან გავიგე მე რომ ამავე წელს ეს იგი შესვლა გადუ ოქტომბერში დახვრეთ ეს თბილისში. თბილისში ოგონიზე ეუნებოდა ვიღაც აღარ მაგრამ ბერლინიდან არ წავალდი ერთი საბჭოთა ტანკი მაინც არ ავაფეთქეო თუ ვისეუნებოდა აღარ მახსოვს ხოშტარიას ეუნებოდა თუ რომელიღაც ქართულ ემიგრაციას ეუნებოდა ბერლინს არ დავტოვებ სანამ ერთ ტანკს მაინც არ ავაფეთქეო სულტყვილა უნდა დახვიდე შეხო სულტყვილა არანარი აზრი მაგათ დახვრეტას არ თქო არა ეგ იყო იქ როგორც წერია ის აჩვენებელი ეს იყო რუხაძე აი რუხაძის ნოთის და სხვათა შორის აი ბატონები თქვენ როგორც მოყევით ახლა რომ ვიღაცები მოვიდნენ მანქანით სამოქალაქოში ჩაცმული ტიპები აი შარმამაღლა კერძე ხო იცი მის მოგონებებში ანუ ის ხომ მაშინ ბერლინში არ იყო აქ პერიოდში არა რომ გავიკითხეო როცა ტიტე ვეღარ ნახე იმ სახლის დიასახლის მო სადაც ცხოვრობდნენო ხო ეგრე მოყვა რომ მოვიდნენო ვიღაც ამოქალაქოებიო ჩაიცვა წაყვა შვილი წაიყვან და აი ესე თქვა რომ მე ჩემ ქართულებსო ყველაფერში ვენდობდი და ასე ნუ სიტუაციით არ მას მაგრამ ზუსტად კონტექსტი იგივე კონტექსტი იგივე შასული ზუსტად მაგ პერიოდში და აი ბანაკში უკვე რა ვითარებაში გადაგიყვანეს ხო ბანაკში ნუ მოხდი ბანაკში ორ ბანაკში ჯერ ბუნკერში ვიყავი. ბეს დაპროსა. აბსოლუტ. არ ვიძენი თქვენ მე. ნევიზივალინე. მე დაპროს აბსოლუტ. იასი ჯერს. უაზო. იმაში იმ ბუნკერში ერთი თვე ნახევარი. თვე ნახევარი არ იცოდი რატო ზრქა? აი ეგეთი. მერე დაგამიყვანეს სპეცლაგერში უნშვენჰაუზენში სადაც მე და იქიდან ზაქსენჰაუზენში გერმანიაში რა ხდებოდა ბერლინი იყო სულ დანგრეული და დანგრეული ein Trümmerhaufen die ganze Stadt ბერლინები აგვილე პერისაგან მიწეს ჰა აგვილე პერისაგან მიწეს ხო და მერე როგორ ახსნის ხოლმე აი კულტურა არა საინტერესოა თვითონ აი გერმანელების
ნაი ბზოლი ჟინი რა ბოლომდე მოყევებ საქსელფონზეში ახტებოდა საინტერესო ეს საიდუმლო და მუშაობდი თქვენ მუშაობთ პროსტო სიძე პროსტო სიძე ესა ეს 15 წელი გამონაზაც საიდუმლო რაში ეს მუშაღა ეს მუშაღა ყველამ თავის საქმე იცის და მაშინალურად ყველა ლუბავებში თუ საქმე არ თავის გააკეთებს ესე რომ мама подода мама бавши იყო როდესაც გერმანელი სამხედრო ტყვეები აშენებდნენ რაღაც შენობებს თბილისში мама подода რომ შემოდიოდნენ და სახში თუ რამე გასაკეთებელი იყო აგვიკეთებდნენ მაგიდას აგვიწოდნენ სკამებს საათს და მე საჭმას ვაძლევდი მაგაში საჭმას თხოვდნენ მშივრები რომ ამუშავებდნენ ფორმებს გერმანულ ფორმებში და დიოდნენ ქალაქი ჩეულებდა თაცმინდა ეს კავკასკო იყო პოლიკლინიკას აშენებდნენ პარლამენტი ძალიან პრაქტიკული ხალხი იმ ზომამდე რომ მიკვის კაცო როგორ გამოვიდა ამ ხალხიდან კანტი ფილოსოფოსებია ფილოსოფოსების გარდა მთელი მეცნიერება გერმანელი ჰუმანიტარული ყველაფერი და ბანაკში როგორ რეჟიმი იყო რა ხდებოდა შეიძლება როგორ რა ესეთი რეჟიმი ვინც საბჭოთა საბჭოეთი და იყო ის ეს ლაბარაქსა ვინც საბჭოეთი და იყო ის ბანაკში კარგად ცხოვრობდა და ისინი ბატონო სუები ცდები ეს მარტოზე მე აღწერილი მაქვს ჩემს ეგებში ესი ფილმს მიერეთ კარგი კარგი ოპერატორობა ჩემი წლია და რამდენი ხანი მოგიწიათ იქ ხო წელიწად ნახავარ ესი იგი აი ბანაკში ქალები და კაცები ცალ-ცალკე და ბოშები ციგნები ანუ ცალკე ისხდნენ თუ თქვენ ერთად როგორ ეს უკვე ეს იყო ესი ბოშები ამილახავს მაგრამ ახალგაზრდები ახალგაზრდები რომელიც ძაში სახოვრობდნენ რომლებიც ამერიკაში მტრეობაში მე ჩამოვიდნენ აქ და ამოსავლეთ სექტორში და აქ უსებმა როგორც პიონი მარტო შენ იყავ ქართველი თუ აი სამხედრო ტყვეები ძველები იყავ რაღაცე ვინმე ქართველი იყო მარტო მე ვიყავ ქართველი მე იქ ქართული არ ვიდა რუსები რამდენიც გინდა ესე ემიგრანტები რუსები ძველი ემიგრანტები თუ ომის ძველი რომანსები და რაღაც ერთობოდა მეტი ის გაგედება რა შეიძლება გათავდა იო მაგათისაკმე გათავდა ცოცხალია ცეთი არ გამომივიდა იგი თქვენ წერილების მიწერის უფლება არ ქონდათ ხო ვიცებით რა მოუყევი ვინ წერდა წერილს ემიგრაცია რო გაიქცა ბერლინიდან და შენ დატიტერო დაბრუნდით მე კაი ამბავია მედი რა მოუყევი ყველა კი არ წავი რა რომელი წელია 45 ომი ბოლოს სკენარი ძა იყვნენ ბერლინში შემოსული და უმეტესი ნაწილი ემიგრაციის გადალაგდა მიუნშენში აქედა მიუნშენში ბერლინის ემიგრაცია მიუნშენში წავიდა და იქ ელოდა ამერიკელებს და მე უფრო შეშენდა წასული ყო
დასავლეთ ევროპაში არც ერთი არ დაშერილა და мама ჩემს მე დაავალეს რომ სერიოზ აქ აი ხო დატოვეს საქმეები თავიანთი საქმეები აბა რა რომ ამის ესე გამგეობა უშუ მას ну dachte es ne warum sie die verwaltung zu übernehmen in diesem hat eine organisation საკითხები მოკლედ ეგ გახდა ემიგრაციის თავარი ადმინისტრაციის უფროსი ხო ეს გერმანია мама чи ему канац момент сейчас сейчас это вот это есть а თვითონ ამ ბერლინის აღების მომენტში გასული იყავით ბერლინში და აი ვიყავით და დავბრუნდით ბერლინში და მე ზალცბურგში წახვედი თუ საწახვედით ზალცბურგში წავედი იქ ზალცბურგში იყო ემიგრაცია გამოდის ისე რომ აი თანამშრომლებს ამ ჩეკისტებს ყველა ამბობს რომ აი ცუდად გვექცეოდნენ რაღაცა თქვენ შემთხვევაში ისეთია რომ აი გიშველეს ესე გამოდის აი ხო აი ესე რომ მე ბიჟეკი საშინელი პირობებში არის პირობები მაგრამ არაფერი არ მიქნეს არაფერი ადამიანები შემო а ицит რა მაინტერესებს აი გოკელმა ჩამოგიყვანათ დაქტორ ამის მე სრული არ გოჩენიათ ეს გოკელი მოგეძებნა და საბჭოთა დრო ხო გეშინი ამაზე და პარაკი ზემეზე ჩვენ რომ მოვიძიოთ ეხა გოკელი სამოვლები რა უთხრათ მოგეთყოთ აი წერან კითხეთ რომ აი მამის შესახებ ქონდა ცნობები რაბედიეცია და აი მოსავლო შენდერი გვეგონა რომ ლაგერში მოკდა აი ეს რაღაცნაირ მეც მეგონა მე ამა მითხრა რომ იმავეცერ როცა მე წამომიყვანეს ანა უფრო ადრე ისო 46 გადო ა ვიცი ძმომრისი ანუ 46 გადო მამაჩემი თბილისში დაყოლა ანუ სადღაც რამდენიმე წლის წინ შეიტყვეთ რეალურად ამანით არის ამა მე რო ვიცოდი ესეთი ამბავი რომ ერთხელ ვიღაცა კაცი მოვიდა თქვენთან ვიც თქვა რომ მაგასთან ერთად ვიჯექიო ხო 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 როგორ მე მე ხა როგორ ხო და აბა ესე იგი იცოდი რომ მაგასთან ერთად იჯდა ვიღაცა ხო? ხო, როგორ არა ესე იგი გამოჩნდა ხალხი რომელიც მასთან საკანში იჯდა. ორი ტიპი. ამა თქვენთან ერთად. მოდი იმათმა არ იცოდნენ როგორ და რა ბედი ეწვია. ხო. ალა არ მითხეს ეს. და ეს რა ვითარებაშია? თვითონ მოგძებნეს ამ თვითონ ეს რა დროა ესე? თათა ხო შეგვიცხებს თუ ხოშობის დრო დაწყებული ასე. და ნახოთ, ნოხ უხლებია. და ისა და მერე აბა ისა რომ რაღაცას მთავაზობდნენ თანამშრომლობას, ეგ ჩემთვის რაღაც ახალია. ну ладно дорогие ожесадесе ну мы мой бизнес с этой рамой что-то иса будем метки да прин организация არღვინა მოგვიდება ანუ ეს რა ვითარებაში მოხდა როგორ ხო დამიბა და მიხვედით ტერიტორიულადაც მიხვედი იმაში неплохо но ещё она პირველი სკოლის უკან ხომ არა ხო ხო ზუსტად იქ პირველი სკოლის ეს არის რა რაიონი ესე იგი ლესია უკრაინკას ქუჩა და ნახვედი ძევით ხო რუსთავის პროსპექტი ნა
ზივით უნდა ახტა. მაგ რომელ სართულზე ახვედით? მეორეზე თუ მესამეზე? ანუ სადა შინსახკოლში? აგებია, აგებე შენობა. შენ მგონი მეორე სართულზე. მეორე სართულზე. როგორი იყო ეგ შენობა გახსოვთ ახლა? აი ესეთი. ნაგორძენკა? ნიე, ნიე. ნოსე ბევი ახალგაზრდები ნახე. ფათაშებს ერთმა გიშლა რომ აი რომ შედიოდიო ყველგან დაცვა იდგაო და ესეთი. ეს დაცვა არ უნდა. და ნაცნობის სახე ფათაშოვის იმ ადამიანს ხო ბევრი შემკვდავ იქ რომელიც ქუჩაში კი არა მე ნაცნობი იქ არა არა ამინდა გაქვს ვიდიო ის ვინც გელაპარაკებოდა გვარი ხო არ გახსოვს ვიღაც ოფიცერი აღარ მახსოვს მახსოვს მარტო ესა რომ გადმოიღო ერთი დეფტერი იქ ხო იცი და ენა აქტი სახეა ეს ახაშენ ჩოლაფერი შენზე ვიცი თუ არსებობს თუ არ სტოკა ძელ ჩემი გავაღდი ამდენი შენ ეს პირველ დაბარებაზე გითხეს რომ ეს დეფტერი გადენილი გვაქვს ხო და მეორეზეც გითხეს ეს დეფტერი კიდევ გავავსე თუ არ მე სხვა ლაპარაკი და რა მეტეს, ანუ ეს დაბარება ოფიციალურად მოხდა თუ ისე, რომ გითხეს რომ უნდა მოხდეთ თუ რაღაცნაირად ეს როგორ მოახერხეს თქვენთან დაკავშირება? ისინი დაბირებს და უთოსო მე იქიდან ავა და გინდა შეხვედრა აი თქვენ მეტეს. აი ჩემ ამალა და მოვიდეს. ანდა თუ გახსოვთ დღის რომელ პერიოდში ხდებოდა ეს დილი საღამოში ადგილზე ანუ ამის ეს სვანასვა დროს სვანასვა დროს ეს ანუ ჩვეულებრივ სამუშაო საათებში ხო და ხوار დაკვირვები ხართ ანუ როცა აი მას თქვენს გარდა იწოდა კიდევ ნუ რა თქვა დაგიბარეს და შემდეგ ეს სახში ხო ეცოდნენ? არა, ნუ სახში მიწეს. არა, არ იმას ხარ. ესე იგი, არაფერი არ ხელი არ მოაწერო და სულ ვარზე იდექიო. это всё. ეს ერთი მომე ხო იყავით ერთად ჩვენ და მამაშენ. რაღაცას რო გეუბნებოდა, სად გიშვებდა, ვისთან მედიო. რაღაცა ჭკვაზე ხო გარიგებდა, ეს ერთი ღამე კომენდატურაში. ერთი მისამართი მიჩა ამერიკელი ოფიცის იმაში ცილინდრში. ცილინდრ უბანია. იმ კაცთან მიდი და ის გასტავისავნა. მერე აღარ გიძებნია ცხოვრება შეგ ამელი ხე მერე ნახევარ ცხოვრებას ასთან გავშიშ არა ნუ ხომ არ რომ დაბრუნდა მე რა იცი რა მითხარი ლიზიკო ხო წასული იყო მანამდე პირველად ლიზიკოსთან კონტაქტი როდის ლიზიკო და ხო გაქცეული იყო ემიგრაცია როგორ გაასწრო ემიგრაციასთან ერთად წავიდა? ემიგრაციასთან ერთად წავიდა იქ რაიმაში. იტალია და მერე იტალია და მერე არგენტინა. არგენტინა. პაპავებთან ერთად. ეს როდის იყო ბატონო? სანამ ემიგრაციამდე ხო? ეს მანამდე. მანამდე, მანამდე წავიდნენ იქენი უკვე. პაპავები ზენადე წავიდნენ. на юг переехали. Кем надо варгаться? Амазес და მექიკედია გახსოვთ? მექიკედია გახსოვთ არამე თუ ხსმენია. მექიკედია. სპირდონ კედია მახსოვს. ეს დიდი კაცი. მექი უფრო შემეშა მიშა კედია. სპირდონ. სპირდონ კედია. სპირდონ კედია იყო დიდი პოლიტიკური მოღვაწე. კიდე ვინ გახსოვს? ემისი. откуда через москву национальной демократии. და მიშა კედი ხო ზირთეთ აი ბერლინში იყო აი რომლებიც მასთან თანამშრომლობდნენ რაღაც კავკასიის штаბის ხო კონდა და ამაზე აფერ აქსვენია მე მახსოვს კოლეზულად მახსოვს მე სპირდონი რომელიც საფრანგეთში ცხოვრობდა ხაი ახალი ჩამოდებოდა ამაჩემთან ჩამოვიდა იქ მახსოვს